ჩვენ გვერდდება პოლიტოლოგი ლევან სუცკირიძე, რომელთან ერთადაც ისევ და ისევ ვაგრძელებთ საუბარს უკრაინაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ბატონო ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მე ვესალმები მაყურებელს. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონო ლევან, საუბარი უნდა დავიწყოთ ისევ და ისევ თქვენი შეფასებით, რა ხდება დღეს უკრაინაში და რა მდგომარეობაშია უკრაინის ხელისუფლება. უკრაინის ხელისუფლება მხოლოდ ლებს დონეზე ამარ საუბროთ, შეიძლება შევხედოთ კვლევებსა და სოციოლოგიურ გაკვლევებს, რომლებიც უკრაინაში კიდევ უფრო რეგულარულად ტარდება ვიდრე ჩვენთან, რომელიც აჩვენებს კატასტროფული დონის უნდობლობას უკრაინის პრეზიდენტის, რომელსაც ყველაზე მაღალი უნდობლობის ხარისხი აქვს მთავრობის წევრებსა და მოქმედ პოლიტიკოსებს შორის და ზოგადად მთავრობის, პარლამენტის და პოლიტიკური პარტიების მიმართ. ზოგადად უნდა ითქვას, რომ უკრაინაში პოლიტიკური პარტიების სისტემა არის ძალიან სუსტი, კიდევ უფრო ბევრად სუსტი, ვიდრე ეს არის საქართველოში და უნდობლობა მათ მიმართ კიდევ უფრო ძლიერია და ეს ძალიან იმის რომ საქართველოზე მრავალჯერ აღმატებული ხარისხის კონტროლი აქვს ფულს პოლიტიკაზე. და ეს რა თქმა უნდა განაპირობებს უკრაინელთა დიდ უნდობლობას, იმედგაცრუებას არსებული პოლიტიკური ესტაბლიშმენტის მიმართ. გამომდინარე აქედან რა თქმა უნდა ის, რომ კორუფცია არის ნომერ პირველი თემა, ანუ ორი მთავარი თემა, რასაც დღეს უკრაინის საზოგადოებას აწუხებს, ნუ სამეულთა დასახელეთ მაგალითად, ეს არის კორუფცია, ეს არის ინფლაცია და ეს არის ომი რუსეთთან, ხო? აი სამ თემაში იმაში რომ პრობლემებს გადაჭრის მთავრობა და ის პოლიტიკური კლასი რომელიც არსებობს უკრაინაში ძალიან მაღალი არის ეჭვისა და უნდობლობის დონე უკრაინული საზოგადოებაში. ბატონ ლევან, თქვენ ახსენეთ რომ უკრაინის ხელისუფლებაში ძალიან ბევრი პრობლემები არის, კორუფცია და ასე შემდეგ და ძალიან ხშირად მიხეილ სააკაშვილი ამ თემას ძალიან ხშირად იყენებს თავის გამოსვლებში და ის იძახის ყოველთვის ამბობს იმას, რომ უკრაინაში პირველ რიგში უნდა დამარცხდეს კორუფცია და ასევე ამბობს, რომ უკრაინელი ხალხი არის ყველაზე გმირი ხალხი, რაც კი მას ოდესმე უნახავს. საქართველოშიც კი ესეთი გმირობები, რასაც უკრაინელი ხალხი ჩადის, მას არასოდეს უნახავს. თქვენი აზრით, რატომ იყენებს ასე ხშირად მიხეილ სააკაშვილი უკრაინელი ხალხის გმირობას? ხომ არ თვლით, რომ ამით ის ამზადებს მორიგ რევოლუციას უკრაინაში და ამით მას უნდა ხალხის ნდობა მოიპოვეს? როგორც ვიცით, მისი რეიტინგი ამ მოვლენებამდე 1-2% იყო უკრაინაში, მაგრამ როგორც უკვე ექსპერტები ამბობენ, ძალიან გუშინდელი დღის შემდეგ ძალიან გაიზარდა მისი რეიტინგი. იცით, აქ რა არის მნიშვნელოვანი? რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილი არის ის პოლიტიკოსი, რომელიც შესაძლოა ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულად მოსაუბრე, აქტიურად მოსაუბრე და მებრძოლი არის აი ამ თემებთან. ნიკე შარაშენიძე მას პოლიტიკური ცხოველიც კი უწოდა ჩვენთან გაცემაში. კი, კი, მე ვიზიარებ, რაც თქვა ნიკე მუსმენდი ამ მხრივ. მაგრამ ასე უნდა თქვა, რომ მარტო მიხეილ სააკაშვილი არ არის, რომელიც კორუფციაზე საუბრობს უკრაინაში. ეს ჩვენ გვესმის მეტი მიხეილ სააკაშვილის შესახებ, რა თქმა უნდა, და აი ამ ბოლოდროინდელმა მოვლენებმა მიხეილ სააკაშვილი ნამდვილად ჩააყენა ანტიკორუფციული სახალხო ბრძოლის ავანგარდში ამ მიმართულებით, მაგრამ თვითონ პარლამენტში უკრაინის ასევე არიან ძალიან გამორჩეული პარლამენტარები, რომელთა დიდი ნაწილი შეთავაზ შეიძლება უკვე მოვიაზროთ, როგორც მიხეილ სააკაშვილის მხარდაჭერები, რომლებიც უკრაინის პარლამენტში მოხვდნენ აი ამ ევრომაიდანის შედეგად გამორჩეული ქალაქ ისტები, ჟურნალისტები, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, რომლებიც ასევე დაუღალავად, ძალიან ხმამაღლა, ძალიან აქტიურად გამოდიან ანტიკორუფციული წინადადებებით, განცხადებებით და მონაწილეობენ პოლიტიკურ ბრძოლაშიც. ბუნებრივია ეს მიხეილ სააკაშვილისგან, რომელიც ნამდვილად გამორჩეული პოლიტიკური ინსტინქტის მატარებელია და ასე უნდა იყოს, დიდი სირთულე მიხვდე იმას, რომ უკრაინაში ეს არის მთავარი პრობლემა, იმიტომ რომ ყველაფერი არის გაჟღენთილი კორუფციით. ყველა დონეზე კორუფცია არის ქცეული საზოგადოების რაღაცნაირ ცხოვრების წესად სამწუხაროდ და სწორედ ის, რომ უკრაინელებს აღარ უნდათ ასე ცხოვრება, ეს ნათელი ხდება დღითიდღე. ძალიან მალე, სხვათა შორის, ძალიან სწრაფად მას მერე, რაც
აი ეს მთავრობა ჩამოყალიბდა უკრაინაში, მას მერე ჯერ კიდევ მიხეილ სააკაშვილი არ იყო ასე აქტუალური და ასე რადიკალურად დაპირისპირებული პოროშენკოსთან, როდესაც საუბარი უკრაინულ საზოგადოებაში დაიწყო შესაძლო ახალ მაიდანზე, იმიტომ რომ მაიდანი მოხდა რისთვის, მაიდანი მოხდა ხალხი დაელოდებით, რომ შეიძლება უკრაინაში ახალი მაიდანი გაიმართოს და ამ მაიდანის სათავეში ისე მიხეილ სააკაშვილი იყოს. აქვს მიხეილ სააკაშვილის იმის რესურსი, რომ ამ ყველაფერს ჩაუდგეს სათავეში. იცით რა არის, მიხეილ სააკაშვილის აი მიმართ უკმაყოფილება, ცნობლობა საკმაოდ მაღალია. ასე არ არის, რომ ყველა დანარჩენი პოლიტიკოსზე ხალხი იქ ფიქრობს, რომ ყველა ცუდია და მიხეილ სააკაშვილი არის კარგი. მის მიმართაც არის საკმაოდ დიდი სკეპტიციზმი, მაგრამ ეს როგორ არის, ისიც დამოკიდებულია იმ ნაბიჯებზე, რასაც ყველა მხარე გადადგამს. აქამდე ის ნაბიჯები, რაც გადადგა ხელისუფლებამ, ჩემი აზრით, ერთმნიშვნელოვნად ამაზე ალბათ, რა ვიცი, სოფლიო კონსენსუსი შედგა უკვე, რომ ეს იყო არასწორი ნაბიჯები, რომელმაც მიხეილ სააკაშვილს შემატა ახალი პოლიტიკური მიმზიდველობა, მისცა ახალი პოლიტიკური ენერგია და მისცა რესურსი იმისათვის, რომ ის კიდევ უფრო აქტიურად გამოსულიყო პოლიტიკურ სცენაზე. ასე საუბრობენ იმის შესახებ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ხალხის გარკვეული ნაწილი მხარს უჭერს სააკაშვილს და მიყვება მას, ასე რომ ვთქვათ, საუბარი არის იმის შესახებაც, რომ ეს არის გარეძალებით მიერ მართული პროცესი. თქვენ რამდენად ეთანხმებით ამ მოსაზრებას და ხედავთ თუ არა ამ პროცესებში ნამდვილად გარეძალებს? არ ვიცი ეს გარეძალები ვინ არის, არ ვიცი ეს გარეძალა. ალბათ უფრო დასავლეთი. არა, მე ვიცით როგორ არის, აქ მე დასავლეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია უკრაინის სტაბილურობა, უკრაინის განვითარება და უკრაინის დემოკრატიული განვითარება. უკრაინა არის სტრატეგიული მნიშვნელობის მქონე მთლიანად ევრაზიის და ევროპის ევროპის მომავლისთვის, ხო? მაგრამ უკრაინის სტაბილური და დემოკრატიული განვითარება ვერ გაივლის კორუფციის გზაზე, ესეც ნათელია. ეხა ის, რომ თქვა შეერთებული შტატებმა გამოთქვეს უკმაყოფილება ანტიკორუფციული საქმიანობის ტემპითა და შედეგებით, ის რომ ამხრივ კრიტიკა ისმის, ეს მაინც და ამ დროს ეს მაინც რა დაუნიშნავს, არნიშნავს იმას, რომ აქ არის რაღაც სატელეფონო კავშირი სააკაშვილსა და ევროპელთან, ამერიკელ ლიდერებს შორის და ისინი კოორდინაციაში არიან. კიდევ ერთხელ, კორუფცია არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომელიც უკრაინის სტაბილურობას უთხრის ძირს. ეს აშფოთებს, რა თქმა უნდა, ეს კითხები გუშინ გააჩინა ბატონ ლევან, გუშინ და არა მარტო გუშინ, დაახლოებით ორი თვის უკან მიხეილ სააკაშვილმა ბატონ ლევანთონიკესაც დაუსვის ეს კითხვა და თქვენც მინდა გიკითხოთ ორი თვის წინ მიხეილ სააკაშვილის სულიად უპრობლემოდ, ნუ უპრობლემოდ, ესე ვთქვათ, გადმოვახა უკრაინა პოლონეთის საზღვარი თავის მომხრეებთან ერთად და გუშინ ის უკვე დაკავებული ხელპორკილებ დადებული გაათავისუფლეს, ის როგორც თვითონ აღნიშნა ერთ-ერთმა პერსონაჟმა, მან შეუხსნა პორკილები და ხალხთან ერთად ხალხმა გაათავისუფლა. ის თქვენი აზრით, რომ არა პოლიტიკური ნება მოხდებოდა ისე, რომ სააკაშვილი დღეს თავისუფალი იქნებოდა და არ იქნებოდა მაგალითად დაპატიმრებული, იყო იმის რესურსი, რომ ძალიან ბევრი სპეცაზმელი ესწრებოდა მის დაპატიმრებას და თქვენ ფიქრობთ იმას, რომ შეიძლება ეს არ ყოფილიყო ვიღაცის ჩარევით მისი განთავისუფლება? და უკრაინის მთავრობა და უკრაინის პოლიტიკური ელიტაც არ არის ერთგვაროვანი. ძალიან ხშირად ეს წარმოუდგენიათ ხოლმე, როგორც რაღაცა და ჩვენ მაგალითად მიჩეული ვართ ესე, რომ რაღაცა არის ეს რაღაც დომინანტი ძალა, რომელიც ყველაფერს აკონტროლებს. და ასე არ არის. ჯერერთი სამთავრობო კოალიცია უკრაინაში შედგება საკმაოდ ერთმანეთთან დაპირისპირებული პოლიტიკური ძალებისგან, სამთავრობო უწყებებში მაგალითად ანტიკორუფციული ბიურო, რომელიც უკრაინის დასავლელი პარტნიორების დიდი ძალისხმევით და ნამდვილი უკრაინელი დემოკრატების დიდი მონდომების შედეგად შეიქმნა ამ ბოლო დროს და ამაზე სხვებიც საუბრობდნენ, ექცევა პროკურატურის და სხვა ძალოვანი სტრუქტურების თავდასხმის ქვეშ, თავის მხრივ მაგალითად რამოდენიმე კვირის წინ ამ ანტიკორუფციულმა ბიურომ და კორუფციის ბრალდები შინაგან საქმეთა მინისტრის შვილი, შემდგომ ის გაათავისუფლა, მაგრამ გამოძიება მიმდინარეობს. ამიტომ აქ არ არის რაღაცა ერთი ძალაუფლების ცენტრი, რომელიც ყველაფერს აკონტროლებს და შესაბამისად შესაძლოა ვიფიქროთ რაღაც ერთგვარ კონსპირაციაზე. ეს ძალაუფლების ცენტრი გაყოფილია, დაპირისპირებულია. სამთავრობო კოალიციის ბედი დღეს მხოლოდ რამდენიმე ადამიანზე კიდია უკრაინის რადაში, შეიძლება დაიშალოს კიდევაც და ამან გახსნას გზა ახალი საპარლამენტო არჩევნებისთვის, რომელიც შესაძლოა ერთ-ერთი
ერთი განმუხტვის შესაძლებლობაც იყოს არსებული ვითარებისთვის, არსებულ ვითარებაში დღეს. და ეს დაძაბულობა, ეს განსხვავება, ეს დაპირისპირება, ეს სირთულეები ასევე აისახება ქვედარ გოლებზე, იქნება ეს ცალკეული სპეცრაზმელების ქცევა იმ მომენტში, თუმცა რაღაც გაგებით ეს შეიძლება იმ ადამიანის მხრიდან თვითგადარჩენის ინსტინქტიც იყო, იმიტომ რომ ფანჯარა და კარი ღია იყო მანქანის და შესაძლოა სააკაშვილთან ერთად მოწოდა იქ გადმოსვლა და ეს ფიზიკურად მის სახიფათოს ყოფილიყო. ანუ ეხა ეს მარჩიელობა გამოვის. რაც შეეხება ლვოვს, დასავლეთ უკრაინაში მიხეილ სააკაშვილს ბევრად უფრო მაღალი მხარდაჭერა აქვს, ვიდრე ეს არის ვთქვათ კიევში ან რაღაც. შემდეგი ნაბიჯების თქვენი აზრით რა იქნება? მასზე გამოცხადებულია ძებნა. საკმაოდ კომიკურია, რასაც ვიძახით, რომ გამოცხადებულია ძებნა, იმიტომ რომ ვიცით, სადაც იმყოფება და ალბათ ყველა მიცის უკრაინაში. საინტერესოა, ელოდებით თუ არა მიხეილ სააკაშვილის დაპატიმრებას და თუ მას დააპატიმრებენ, რა იქნება შემდეგი ნაბიჯი, იქნება თუ არა ის დეპორტირებული. ასევე საინტერესოა, თუ დააპატიმრებენ, მაგის კითხვა მინდოდა, გადმოგცემენ თუ არა ჩვენ. იცით, როდესაც აი რაღაც ეს ექსპერტულ ქუცს დაიხურავ ხოლმე და საუბრობ აუდიტორიასთან, რაღაცა ჩვენი ინსტინქტი არის ხოლმე ის, რომ მოვლენების განვითარება დავინახოთ რაციონალური მოვლენების ჯაჭვში და ვიფიქროთ ასე, რომ აი ამას ეს აწყობს რაციონალურად, რომ დაფიქრდე, არ აწყობს, რომ დაფიქრდე, თქვათ, იმას არ აწყობს, ეხა მის შედაიჭიროს, იმიტომ რომ კიდე. ხო, მაგრამ ეს ძალიან რთულია, იმის თქმა მინდა, რომ ძალიან რთულია ასეთი პროგნოზების გაკეთება, იმიტომ რომ მაგალითად აი ესეთი ანალიზის დროს ჩვენ არ უშვებთ ხოლმე შესაძლებლობას იმისა, რომ ვიღაცა შეიძლება ძალიან გაბრაზებულია, ვიღაცა შეიძლება ვეღარ აზროვნებს რაციონალურად, ვიღაცა უბრალოდ სულელია. ხომ და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია გადაწყვეტილების მიღებაში, სულელურ გადაწყვეტილებებსაც იღებს ხალხი, რომლებიც აბსოლუტურად არარაციონალური შეიძლება იყოს, აი ეს რაღაც ექსპერტული სავარძლის ექსპერტის მხრიდან, რომელიც მაგრამ როგორც გამოცდილი პოლიტოლოგი თქვენი აზრით შეიძლება დააპატიმრო მიხეილ სააკაშვილი, გაქვთ ამის მოროდი? ვერ გამოურიცხა, მე კიდევ უფრო მეტ დრამატულ განვითარებასაც ვერ გამოურიცხა უკრაინაში. საკმაოდ მაღალი არის რაღაცა კრიმინალის ხარისხიც, ჩვენ ნახეთ აი სხვადასხვა ძალები მოქმედებენ იქ, მოქმედებენ რუსული სპეცსამსახურები, მოქმედებენ სხვადასხვა კრიმინალური დაჯგუფებები, ნახევრად კრიმინალური პოლიტიკური მოძრაობები. ამიტომ ძალიან რთული არის ამის თქო, მაგრამ მე იმას ვიტყვი, რომ მე მგონია ასე ახლა შტურმით სააკაშვილის ციხეში ჩასმა ძალიან რთული იქნება და ძალიან ძვირი დაუჯდება პოლიტიკურად ეს ხელისუფლებას, იმიტომ რომ პრინციპში ყველასათვის ნათელია, რომ სააკაშვილის დღევანდელი მდგომარეობა არის შექმნილი აი იმ პრინციპში პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილებებით, რომლებიც მიიღო უკრაინის პრეზიდენტმა. ანუ როდესაც შენ ერთ დღეს ადამიანს ეპატიჟები, აძლევ უკრაინის პასპორტს და ეპატიჟებ მას მიიღოს მონაწილეობა ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში და მეორე დღეს სწორედ ამ პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის გამო ართმევ ამ პასპორტს და გინდა დააპატიმრო, რა თქმა უნდა ეს უკრაინის თავად პარტნიორებისთვისაც, დასავლეთგულის ხო ამ შემთხვევაში ჩვენ მხედა დასავლეთ ევროკავშირის სხვა ქვეყნებს, შეერთებულ შტატებს და სხვადასხვა, ეს არ იქნება მისასალმებელი, იმიტომ სტაბილურობის საფუძველი არ არის კორუფციის მოთმენა, მათი არის სტაბილურობის საფუძველი იქ არის კორუფციისგან ქვეყნის გაწმენდა. ეს იქნება მიხეილ სააკაშვილი, პოროშენკო თუ თლიანად ყველანი ერთად აღებული, ეს არის მთავარი გასაკეთებელი საქმე. ამის გარეშე უკრაინა ვერ იქნება სტაბილური და ამის გარეშე ვერც ევროპის აღმოსავლეთი იქნება სტაბილური და ეს არის მთავარი ამოცანა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან, ლევან სუცკირიძე პოლიტოლოგი იყო ჩვენი სტუმარი. ალბათ ამ თემაზე არაერთი განაცემა დამჭირდება, რომ თემა უკრაინაში მიმდინარე მოვლენები ამოწუროთ. მე ამდე დავაკვირდები რა თქმა უნდა მოვლენებს და ნახავთ რა და როგორ მოხდება. მთავარია დრამატული ხასიათი არ მიიღოს ამ ყველაფერს. დამშვიდობა იყოს და ადამიანების სიცოცხლე არ შეეწიროს ამ ყველაფერს.